გამარჯობათ. მორიგი ვიდეო skin club-ზე, ესე იგი, dragon lore-ის გატანის შემდეგ აღარც ქონია ვიდეო gambling-ი. ხო და ნახოთ, რამის გაისრვის თუ არა ის skin club-ი. ესე იგი, ძალიან ბევრი რაღაცაები გვაქვს აქ, ვინც, ნავი, ჯერ არ შემოსულ ხარ საიტზე, აღწერა შეიქმნება პრომო კოდი და აუცილებლად გადადით პირველ რიგში მე დამეხმარებით მაგით. სისტემით უნდა გაიაროთ ავტორიზაცია და რაღაცას გაჩუქებთ კიდეც და საიტი უფასოდ და ცალკე დეპოზიტზე 10% გექნებათ. აი აქ არის რაღაც მისიები, ძალიან ბევრი და მისიებზე მე ცალკე გაძლევთ skin club-ი ყუთებს რომ გახსნათ. არის მოკლედ ბევრნაირი თამაში, ბეთლი არის, ვიღაცას რო შეეჯიბროთ, მაგალითად 2 ყუთის გახსნა არის, აგერ 2 ყუთს ეჯიბრები და 2 ყუთის ჯამში ვინც ყველაზე ძვირიანს დააგდებს, ის იგებს. რამდენლარზე შეეჯიბრებით? კი არა, დოლარზე, აგერ 119 დოლარზე ეჯიბრებიან. კიდე რა გვაქვს? კიდე გვაქვს ესე იგი აპგრეიდი, ეს არის ყველაზე მაგარი ფუნქცია და გამოვიყენებ და кейსები. ოკეი. кейსები დავიწყოთ. 600 დოლარი გვაქვს დეპოზიტი, ესე იგი, кейსები დავიწყოთ პირველში და მე აპგრეიდში გადავიდეთ. აქ კიდე უნდა დავაგდო 4000 დოლარი. ვაიმე. ძაგიჟი ვარ ბიჭო, აზრი არ აქვს. ოკეი. 400 დოლარიანი და დავაგდებ. ანუ რა ხდება, ბრატ? და პირველზე, wow drop-ში პირველზე ვარ, ანუ რა ხდება, ბიჭო? რატო ვარ ესეთი გიჟი? კაი. მაგდანაც დავააპგრეიდებ უეჭველი. ეხლა მჭირდება ისეთი რაღაც, რომ დავააპგრეიდოთ ერთი, არა, 2500 ძალიან ძვირია. მიდი რამე გაისროლოთ ძალიან ძვირიანი. Dragon Lore. მიდი Dragon Lore მომეცი ერთხელაც, მიდი Dragon Lore. არა, იაფია მე მგონი. ნუ იაფია. პროფიტი არ გვაქვს ეს თორი. აი აგერ რო გეუბნებოდით ხალხო, რაღაც პრიზებს გაძლოთ, ხო? get და აგერ opens მისცემთ და გახსნით უფასოდ ამ უფასოდ მომცა ეს ყუთები, იმიტომ რომ სხვა ყუთები გავხსენი. და ლაიქება არ და გავიწყეთ, რაც მთავარია, არაფერი არა, რავი, რო ნახულობთ ვიდეოს, უბრალოდ ლაიქს დააჭირეთ და არხი გამოიწერეთ 110000 გამომწარზე, ავიდეთ მალე. ესე იგი, ეს ბლოსომ кейსი 1-3 ცალი რო გავხსნათ, ჩვენიერი იქნება. ჩვენიერი იქნება იმ თემაში უფრო, რომ რაღაცას დავაგდებ, კარგს. იმიტომ რომ დავააპგრეიდო, მე აპგრეიდში მინდა შესვლა. ოპ! ანუ ზაგიში ვარ, ბიჭო. რა ხდება? ერთი წუთით, ანუ სადო არ? კარჩა 600 დოლარით ზუსტად 3 წუთში და 15 წამში პროფიტი ზემოდან 670 დოლარი, აგერ. რავი, დალშე თქვენ გადაწყვეტეთ. სადაა ჩვენი კარამბიტი, აგერ. კარამბიტი ფრიჰენდი. რავი, პირველზეც მე ვარ დაგდებაში, ვოუში და მეორეზეც მე ვარ. ეხლა ყურეთ მესამეზეც მე უნდა ვიყო კიდია. 2 მესამეზეც მიმიშვი მე. მიდი, გთხო, მესამეზეც მე რა. სულ მე უნდა ვიყო, გთხო. ეს არ ვიცი რა ემოთ. 21 დოლარი, აი რა. აი არა უშავს. და ჩემი უსაკვარლესი თამაშის დრო. არა, არ ჯერ ბეთლში შევეჯიბროთ ვინმეს. кейსებში დღეს 91 დოლარი მე მაწყობს 90. რა კარდ შეჭი. Join. Buy skin. ვა, ვერ შევე. აა, აკე, join 4 დოლარი 6. აა, ბალანსზე უნდა მქონდეს, კაი. მოიცადე ერთ წუთ ჯიგარსონ. აა, ესე იგი, ეს გავყიდოთ და ეს გავყიდოთ. ესეც გავყიდოთ და გვექნება ანგარიშზე რომ შევეჯიბროთ ვიღაცას. მოდი აბა გადმოდი. Battle სადა? Battle. მოდი აბა. რამდენი გვაქვს? 118 დოლარი. აუ, რატო არ გავყიდი 150? გთხოვ. არ დაიწყო რა 150-ი რა, უნდა მოგიგო. Sell 150 გვაქვს, გამარჯობა. გთხოვ, არ კონდეს დაწყებული რა. გთხოვ.
შიგინაცვალი მოდი აქ. კაროჩე ჩვენ უნდა ამოგვივიდეს უფრო ძვირიანი ვიდრე ამ ტიპს 5K-ში. დღეს გვივარტლებს კეისებში უეჭვალე. ჩვენი ჯობდა ერთ ძვირიანი დააგდა. ძვირიანი ერთ კარგი ხარ, ძვირიანი გაიცოლე რამე გთხოვ. კარგი ხარ ჩვენი ჯობს. რამე ძალიან ძვირიანი არ დააგდოს ახლა. ის ჯობს. ის ჯობს. ბოლო. ცოტა იყოს აცდერა და არაუშავს. არაუშავს მოუგეთ. მოუგეთ, უეჭვალე მოუგეთ. $283. აყიდე. ეგა. აი, რუცბად, ანუ მარტივად რა, გაჩვენეთ. ესე იგი, შევდივართ ბლოსომში და რამდენის გახსნა შეგვიძლია? 4 არა, 3. დავაი. ოუში, კიდე ერთი, გთხოვ ჩვენ. გთხოვ. გაისროლე ერთიც. ვაიმე ის ოქროსეიქეი, რა ლამაზია. მაინც იმ ნეი დაგვიგდო ხო? ხო, რამდენიც გავხსნა ინთი ნეი დაგვიგდო და ერთი ეს кейსი გავხსნათ ახლა $30. ჩაბა იდიოტობა кейსებია ხალხო, მაგიტო არ შევდივარ, რა ვიცი, მე არ მომწონს ყოველ შემთხვევაში. ის მარბლ ფეიდი რო გაგესროლა, გადადი. მარა ის არაფერი არა, კაი. და მოვიდა დრო ჩემი საყვარელი აპგრეიდის. ესე იგი, პირველ რიგში დავააპგრეიდოთ, რაც დაბალ ფასიანი გვაქვს. ესე იგი, $42 დავააპგრეიდოთ 150-ზე მაგალითად. აი, ამაზე. Falcon Knife. ესენი რო არ დააპგრეიდა, სიმართლე რომ გითხრათ, ჯობს, იმიტომ რომ მე არ დააპგრეიდა, იმიტომ რომ მე ისინი დავააპგრეიდოთ ზვირიანები რა. ეს რო გამაზოს უფრო ჯობს. ტაქტიკა ხო გვაქვს ჩვენ ესეთი ხო და 90-იანი $400-იანში. ვაიმე რა ლამაზია ხო არ ხარდაო. 21% შანსი არაა ცოტა ხსაც 15-ში დრაგონლორი დავაგდეთ ჩვენ. ჩვენია. ჩვენია ბიჭო მე მგონი. თუ არა, არა ძალიანად რეგაჩებდა. ადა ვას ვეგონარ ჩვენია. არა უშოს. კაი. ესე იგი და ეს ამდენია 260 და ეს ერთად 1300 ხوارჯობს ერთად გაუშვათ. გაუშვათ ერთად. ვაიმე სპორტ კლოუზ, ჰოლი. რამდენი გვაქვს შანს? 22%? აუ ესეც რო დავაგდო გამაგდებენ. ეს სწორად უნდა იფიქრები რომ მოგზავნილი ვარ. ზადღარ ყოვლი დასაგდებად. 1 2 3 ქთრო. არა შენი დედა ვატირე, სად სად შეუნელა, კაი რა. არა უშავს. მე ხო იცით როგორ ჯინიანი ვარ, მაინც დავაგდებ იმას. პირველზე ჩვენ ვართ. მეორეზე ვიღაცა, მესამეზე ჩვენ ვართ აქ. მადლობა ვინც ვიდეოებს უყურებთ ხოლმე ხალხო, ალაიქებთ, აქ კვირდებით რომ ყველაზე ძვირიანს დავაგდებ ვაფშე, რაც საიძე აქვთ. აი აქ კვირდებით რომ დავაგდებ და მაინც გავიტან. ესე იგი, დაალაიქეთ პირველ რიგში, აღწერაში ჩემი პრომო კოდი არის და აუცილებლად გადადით და გამოიყენეთ, სხვანაირად არ ითამაშოთ. თუ თამაშს დააპირებთ, ვინც -18 ხართ, საერთოდ არ ითამაშოთ ჯობს და არხი გამოიწერეთ 110000-ზე ავიდეთ. ლაიქები ნუ გეზარებათ ხოლმე. გაკოცეთ ბევრი.